ქუთაისის ოპერისა და სახელმწიფო დრამატული თეატრების სარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე თვის წინ დასრულდა. ჯამში მათი რეაბილიტაციისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 6 მილიონი ლარი დაიხარჯა. გახსნიდან რამდენიმე დღეში ორივე თეატრის სახურავიდან წყალი ჩავიდა. მმართველები კი ირწმუნებიან, რომ ამ დროისთვის თეატრის შენობები სრულმზადყოფნაშია და მათ ნორმალურ ფუნქციონირებას ხელს არაფერი უშლის. ქუთაისის მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის სახელმწიფო საოპერო თეატრის მმართველი როზა დვალიშვილი მეცხრე აღთან საუბრისას დეტალურად იხსენებს იმ სამუშაოებს, რაც რეაბილიტაციის ფარგლებში ოპერის თეატრს ჩაუტარდა. როზა დვალიშვილი ყურადღებას ამახვილებს ქალაქში ოპერის თეატრის ფუნქციონირების მნიშვნელობაზეც. ყველა სპექტაკლზე 250-300 ადამიანზე ნაკლები არ არის, თქვენ შეიძლება კადრები აიღოთ, საინფორმაციო ყოველთვის არი აქა. ანუ ჩემი მთავარი პრიორიტეტია ჩვენ სფეროების მიხედვით გვაქვს ეს სამედიცინო სფერო, განათლების სფერო, კულტურის სფერო, სხვადასხვა სფეროების გვაქვს ურთიერთობები, მენეჯმენტის სამსახურს აქვს. ჩვენთან ამის პრობლემა არა გვაქვს. ანუ ჩვენ სპექტაკლს მაყურებლის გარეშე არ ვაკადრებთ მსახიობს არას. რეაბილიტაციის შედეგად მიღებულ პოზიტიურ ცვლილებებზე საუბრობს ასევე ლადო მესხიშვილი სახელმწიფო დრამატული თეატრის მმართველი გიორგი სიხარულიძე. რაც შეეხება აბსოლუტურად გამართულია თეატრი იმისათვის მატერიალურ ტექნიკურად, რომ მაყურებელი მივიღოთ, რომ ხარისხით სპექტაკლი ვაჩვენოთ იდეალური, იმიტომ რომ კარგი განათება გვაქვს, კარგი საუნდი გვაქვს, კარგი საგრიმეროები გვაქვს და სტუმრებიც შეგვიძლია ასევე კარგად მივიღოთ. და ყველანაირი პირობებია იმისათვის, რომ გავაგრძელოთ კარგი მუშაობა. ამოსაზრებას არ იზიარებს მწერალი ტარიელ დათიაშვილი, რომლის აზრით თეატრები ნამდვილად უნდა იყვნენ ქალაქისთვის მთავარი კულტურული ცენტრები, სადაც საზოგადოების დიდი ნაწილი უნდა იკრიბებოდეს და შემოქმედებითად ვითარდებოდეს. ის მინდა თქვა, რომ ვერ ასრულებს ეს თეატრი. არ არის აქ ტვინი, არ დევს ტვინი რა. აი ჩვენ აბსოლუტურად შემოქმედი ადამიანები ქუთაისში ისე ვაკეთებ რაღაცებს, პრაქტიკულად ეს შენობა არ გვახსენდება. რამდენად არის დაინტერესებული მაყურებელი სახელმწიფო თეატრების მიერ მომზადებული რეპერტუარით, ამის შესახებ მოსაზრებას თავად ქუთაისელები გამოთქვამენ. რაღაცა იყო ისეთი სპექტაკლები, რომელიც რაღაც ძველი სპექტაკლების გამეორება შეიძლება იყოს, ამდენჯერაც მომიკრავს, ახლა ცოტა მახსენდება რომელი. მაგრამ რაიმე აქტუალური, რო ჩემი თვალი და ყური მიეპყრო და ნუ რაღაცნაირად დაინტერესება გამოიწვია, რომ აი აქ უნდა წავიდე უეჭველი, რაღაც არა. ქუთაისის სახელმწიფო თეატრები აგვისტოს შესვენების შემდეგ მაყურებლის წინაშე ახალი რეპერტუარით წარდგებიან.